უკანასკნელ დღეებში თბილისის ქუჩებში ვრცელდება ანონიმური მოსაწვევები კონფერენციაზე ღმერთის სიტყვა, სულიწმინდა, განკურნება, რომელიც 23 ივნისს სასტუმრო ამბასადორში გაიმართება. ასევე ვრცელდება პლაკატები, რომლის თანახმად 23 ივნისს მაჰარიშის მედიტაციის ცენტრი და დევიდ ლინჩის საქველმოქმედო ფონდი ღია კარის დღეს აწყობენ. საპატრიარქო მოსახლეობას აწყობინებს, რომ ქუჩაში მოწოდებული ერთი შეხვედრით გაურკვეველი წარმოშობის ფურცლების თუ ბროშურების უკან როგორც წესი საქართველოს მართლმადიდებელი სამოციქულო ეკლესიის მოწინააღმდეგე რომელიმე სერტად დღეს. ამბასადორმა საკონფერენციო დარბაზზე ჯავშანი გაუუქმა ორგანიზაციას, რომელიც საქართველოს გაერთიანებული სამოციქულო ეკლესიის სახელს ატარებდა. რაც ეხება მეორე შეკრებას, მაჩაბლის 7 ნომერში კი ჩვენს რადამღებ ჯგუფს განომარტეს, რომ დღეს იქ მხოლოდ სტრესის მოსახსნელად მედიტაციისთვის იყრიბებიან. Программа нашего центра. Кони медитации, техника, райме чуевების, აღირებულებების შეცვლას არ მოითხოვს. მას რწმენაც კი არ ჭირდება. აქედან გამომდინარე, ჩვენ ვერ ვიქნებით ვერანაირი სექტა, მით უმეტეს ტოტალიტარული, которая даже не требует веры.